მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მე და ცოტნემ გადავწყვიტეთ გადაგვეღო ლოგი. ნუ ეს იქნება ჩვენი 1 დღე, ახლა ცოტნე უკვე არის თამაშზე, ანუ 5-5-ზე ექნება თამაში, სკოლის ჩემპიონატია და მე ახლა მასწავლებელთან მივდივარ და აქედან წავალ ეგრევე ცოტნესთან და გადავუღებ კარგ მომენტებსაც ამოჭრით. ნუ ახლა არის 10 საათი, 10-ზე მაქვს კერძო მასწავლებელი ქართულში და მოკლედ შვენიერი ამინდია, იმედია კაი ვლოგი გამოვა და ისიამოვნებ დროებით. ხო, უკვე მიუახლოვდი ქართულის კორპუსს, მოკლედ დავამთავრებ კერძო მასწავლებლებს და იქედან დაგიბრუნდებით. ნუ მოკლედ გამოვედი მე ახლა უკვე ქართულიდან და ჩავჯდები ტრანსპორტში და წავალ უკვე ცოტნესკენ. ნუ მივდივართ უკვე, ცოტას კი ვაგვიანებთ, ქარიცა ბოდიში დამხმისთვის, მაგრამ ვაგვიანებ და იმედია მივასწრებთ, გონი არა უშავს რა. მოედანზე ითამაშებენ, ნახოთ წერეთელზეა თამაში და მოკლედ მოედნიდან დაგებრუნდებით. ერთი ცოტნესთან გამარჯობა. გაუმარჯოს სასტავს. აბა რა სიტყვი თამაშზე? ჯერ არ დაწყებულა. ეს ჩვენი არის ცოტნეს მეკარე. მოკლედ ნახოთ როგორი თამაში წავა რა. წავედი სასტავში წავედი. კაროჩე ეს ცოტნეს მოუქსოვეს ესეთი ელასტიკი სპეციალურად ამ მატჩისთვის. ხო, ეს ზოგადად ეს ფერი მომწონს მე და მაგიტო ღვინისფერი, მუქ ღვინისფერი. ბებია მოუქსოვა. ბებია არც ერთი არ ყავს თბილისით. ნუ ცოტნე არის 4 ნომერი, ხედავთ იქ. ეგრე შეეხტა. ნუ დაველოდოთ თამაშის დაწყებას. ეს მეორე გუნდი. დაველოდოთ. ნუ გუნდური ფოტო დაიშალნენ. ოპა, ცოტნე კაპიტანი. ცოტნე კაპიტანიან, მოკლედ გუნდის ლიდერი. ნახოთ რამდენად გაამართლებს იმედებს. ოპა, ბურთი მოიგოც. პირველი შეხება. რა როგორი კარგი პასი. ცოტნე იმოძრავ. ბოლომდე. მიეუბა, აი ერთიანი. ბოლომდე ბრძოლობს ცოტნე. კარგი პასი. ოპა, ცოტნემ კარგად ითამაშა. ბრავო, ერთი პანა დაფიქსირდა. ო! აპარაკი. მიდი პეტრო, მიდი შეაწუხე. სად არიან მათ? ჯარი. უკანა ჩამოხდები, დასვენე კული. ითამაშე იარე. ანუ პარტნიორები არ ყავს, თორე კაც კი ატყუებს. მერე ვეღარ აგრძელებს. ერთს ატყუებს, მეორეზე კარგავს. აი აქ კარგად ითამაშა. პასი, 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 ესა. კაი არის. მოკევი. Ე კი არა, სამ ჯარიმაზე. ნუ ტოჩი გაუსა. თუ ცხვირი. ნუ შეტენეს ცხვირში რაღაცები. მოდეს ყავაში, რა სიტყვი მატჩის შესახებ? Cuántos desagradarios ნუ ეს არ იყო ჩემების იმედი. ნუ ეხა სხვების გადაბრალება ჯობია შენ თავში ეძებო მინუსები. ნუ არა უშავს ხან. ან წააგებ, ხან მოიგებ. ესე დაამგვარად წააგეს ბიჭებმა რაღაცა გოლი. რიჩარდ და რა ვიცი, არა უშავს, ცხოვრება გრძელდება, ხო ცოტა. ნუ ცხოვრებისეულად დარხეული აქვს ცოტნეს. ნახოთ რა მოხდება. ნუ ეხლა მე ვარ სიტი, ცოტნეა რეალი. მე ცოტა დაგუგულებ, გასაგუნორი ვარ ქართულად. 8-0-ის მერე. ნუ დავიწყოთ. მაგრამ პესი გავხალისდები. ანგარის ბოლოს გაჩვენებთ. გიოს პირველი გოლი მოკლედ 1-0-ია ანგარიში, დამთავრდა პირველი ტაიმი. ცოტნე აქაც დათრგუნულია. წინა გიო. 1-0. ტაიმის ბოლო წუთზე გაუტანე, მოკლედ გავაგრძელოთ თამაში. დამთავრდა ეს თამაში. 1-0. აი როგორ გამიტანეს ახლა? 0. თქვენი კომენტარი. ესპანურად შემოგთავაზეთ თქვენი კომენტარი. De Santos cuántos saclarios. ითვლიძვა. ნუ მოკლედ მეტი მარაგი არა აქვს სიტყვების, ცოტა ეს ამიტომაც გავაგრძელოთ დამოს. მოვა. მაგარი რა, ნორმალურია. კი. ბოლოდან დააწყებინა რა, გაგიმართ. ნუ მარტივი იყო. რა სიტყვი კომენტარს უარ გააკეთე. კი, დაიწყო თამაში. სრული უიღბლობა მეგობრებო. მოკლედ პირველი დარტყმა შტანგა, მეორე კაც გავარტყი, მესამე მეკარე მაუგო, მეოთხე კიდე მეკარე მაუგო და მეხუთე გადავიდა. ქუსლით რა. ჩვენ აქედან დაგემშვიდობებით მეგობრებო, იმედია ისიამოვნეთ. ნუ ნორმალური ვლოგი დავარქვათ, მოდი, ვლოგი დავარქვათ, ნორმალური. მოკლედ გემშვიდობებით მეგობრებო. გემშვიდობებით ამით, აბა. დროებით.